ენოვუსის მორიგი პროექტი მზის ელექტროსადგური თერჯოლაში უკვე დასრულდა. საერთოდ დადგმული სიმძლავრე კი 557 კილოვატია. პროექტისთვის გამოყენებულია 960 ერთეული Astro Energy და GA Solar-ის მზის პანელები. ენერგიის გარდაქმნასა და სისტემის სტაბილურობას უზრუნველყოფს ხუთი ცალი Huawei-ის ინვერტორი. სისტემაში გამოყენებულია შტაუბლის MC4 კონექტორები, რომელიც უზრუნველყოფს მზის ელექტროსადგურის გამართულ და უსაფრთხო მუშაობას. წლიური საპროგნოზო გენერაცია 900 000 კილოვატ-საათია. პროექტი შესრულდა სრული სიზუსტითა და საერთაშორისო სტანდარტების დაცვით. ენოვუსი იყენებს უმაღლესი ხარისხის კომპონენტებს, მუშაობს გამოცდილი პროფესიონალების გუნდით და ორიენტირებულია მასშტაბური სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე პროექტების წარმატებით შესრულებაზე. აირჩიე ენოვუსი, შენი სანდო პარტნიორი განახლებად ენერგიაში და ენერგოეფექტურ გადაწყვეტილებებში.